როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია წყალტუბოში რაიონში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა დღეს გასული კვირის შეხვედრები შეაჯამა. როგორც ზაქარეიშვილი აცხადებს, მთელი კვირის განმავლობაში წყალტუბოს რაიონში სხვადასხვა სოფლის მოსახლეობას ხვდებოდა და მათ პრობლემებს ეცნობოდა. მაჟორიტარობის კანდიდატი ამბობს, რომ სოფლებში მთავარი პრობლემაა უმუშევრობა, გაზიფიცირების არ ქონა და უწყლობა. ზაქარეიშვილის განმარტებით ზოგიერთ სოფელში აგრეთვე ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების კონკრეტული ფაქტებიც არის გამოვლენილი. ეს არის გაუსაზლისი გაჭირვება, სიდუხჭირე სოფლებში, ადამიანები არიან სასტიკს გაჭირვებაში, სიღარიბეში, არ აქვთ სახსრები, რათა იარსებონ. სოფელში ცხოვრობს გლეხები და უმრავლესობა შემოსავალი თუ აქვთ მიზერული, ეს აქვთ უცხოეთიდან გამოგზავნილი ფული, ეს არის ან საბერძნეთიდან, ან რუსეთიდან გამოგზავნილი ფული, დამიწყურდგულობენ ძალიან ცოტა.